მისასალმებელია, რომ სპეციალური ავტობუსები ჩამოვიდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის, მაგრამ კარგია, რომ ახალ შენობებშიც, რაც შენდება, უფრო მეტი იყოს ეს პანდუსები, უფრო მეტი საშუალება ჰქონდეთ გადაადგილებისთვის. არსებობს მთავრობის დადგენილება, რომლის თანახმად ახალ შენობებს უკვე აქვთ პანდუსები, მაგრამ ის შენობები, რომელიც არის ძველი, ან რამოდენიმე სკოლა, იგივე უნივერსიტეტი, რომ ავიღოთ, იქ არ არის პანდუსები, ამის რეაბილიტაცია საჭირო. არის მეორე პრობლემა: მუნიციპალურ ტრანსპორტში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები სარგებლობენ მხოლოდ 10-30 შეღავათებით და ეს კერძო სამაშეტო ტაქსებზე ესეთი შეღავათი არ კონტროლდება. Odisul samovarul pe care ne mazăru ce n-a fost la tanime de tip sau tot ce vom elis un acces cu musafli vasma în sua cu revoda. Am văzut că dacă sunt deși vezi de sete autobusuri, ca la cuatru smerem, adunul în camon, dar nu pot să am liul la rame. Ce au dat de tendere? Trebuie și de aia mai firma FAO. FAO are sete, urează cu snobile firma Cile și vezi să uzate în slăbi de anațarul sau automobile. Dar s-a dat noiembrie, decembrie, și am văzut că mai sunt autobuse. Răzgândit autobusul și am avut la ce s-a zamoșit, mi-am din are o spisit testele, va avea că mi-am din are o training, ce am spus mi-am din are o training, mi-am din are da, utare mi-am ce zvolep să training, mi-am din are o patim o zadă, va avea ce am avut autobusul sub priate sub vas, ce am avut în rol de de ce am avut are, ce am tehnicul mă nasem și absolut doar pe la pe de pe avit falizine, transa sunda, acum o plângă, stăm într-o europul intimis autobusul. Autobusul a fost aburul liminerii rom zavri așa ce țuptes, autobusul are usa pe furo, dar e simas nici n-au să rom zavri pita pe sa pe furze, astfel care și mohteva autobusul, autobusul a fost climat controlul de condenționări, zvoli are absolut dat cam o copilă salomida. Autobusul a fost ușor în arvabine, te sare ca la guatumis merisa sa că vă spune rugat priva, lui se rugă scalac și ciul lui a fost la autobusul zi, eu s-a pasul de eu și arvate vechnem am autobusul zi, ჩურულიათ მზარები ისარგებლებენ 30-30 მზარები, ხოლო რაც შეეხება პენსიონერები, მოსწავლეები, მასწავლებლები, სტუდენტები, ისინი როგორც ძალიან მოსპექტრად, ესე უსვეთად მზარებენ. და არის სპეციალური მოსახლეობის ის ნაწილი, რომელსაც ქალაქ ბათუმის მერე ჯანმრთელობისა და სოციალურობის სამსახურის სპეციალური წინააღმდეგებს აზრიებს, ეს არის სამომის ინვალიდები, ვეტერანები და მათთან გათანადგურებული პირები, მათთვის უფასო იქნება მგზავრობას, ილან მაქსიმალურად მოიცვათ მთელი ქალაქი ამ ავტობუსების საშუალებით, ზუსტად გვერდით 2-3 სამართო ფაზის გასნა შეძლებს ჩვენ, ალბათ სამამე სამართო ფაშვე გავსვით და ის პირველ ეტაპზე ალბათ მოიცავს ქალაქის ცენტრალურ ნაწილს და შემდგომში ალბათ ეტაპობრივად გადმო აქეთან ფარესაც, თუ რა თქმა უნდა ბუჯეტი მოქცევს იმის საშუალებას, რომ მოახერხოთ წესას დამატებით ასეთი ტიპის, ასეთი სტილის ავტობუსები შეძენა, რაც მაჩინეთ აუცილებლად ჩვენი ქალაქისათვის. მხოლოდ ჩვენ მოსახლეობას მინდა მიმართო, რომ მაქსიმალურად შეეცავონ აიღონ ბილეთები, ამიტომ ჩვენ კონტროლის მუშაობას გავაძლიერებ და უკვე გაძლიერებულია და ეს იქნება მაქსიმალურად მიმართავ, მაქსიმალურად მიმართავ ისეთ ღონისძიებებს და ვთხოვთ, რომ გაგებით მოგვეკუთვნე ჩვენი მოსახლეობა, კონტროლი გაფრთხილებული, რომ ნებისმიერ ბილეთო მგზავრობის შემთხვევა იქნას დაჟილი კანონის მიხედვით. ასე რომ მგზავრები უნდა მოვიდნენ გაგებით, კონტროლის ჯგუფი მუშაობს საკმაოდ წარმატებულად ბოლო ორი კვირის განმავლობაში, შემოსავლენ ეხლა უკვე იმართა, ვინაიდან მაქსიმურად მიმდინარეობს მოქალაქეთა დაჯარიმება. რა თქმა უნდა, დაჯარიმება დიდი არ არის, მაგრამ მე მინდა მოსახლეობას მიმართო, რომ თუ უნდა რომ გამითადეს მუნიციპალურ ტრანსპორტზე, რაც შეიძლება ბევრი და ახალი ავტობუსები ჰქონდეს, ამისათვის აუცილებელია შეასრულონ მათი მოქალაქეობრივი ვალი და აიღონ ბილეთები ჩვენ ავტობუსებში. არასდროს ქალაქში ჩვენ მოსასწრებელი არ ჰქონია ბოლო 20 წლის განმავლობაში. Ჩვენ დავიწყეთ წელს გასასწრებელ მოსასწრებელის მოწესრიგება, უნდა ვიქნათ საკმაოდ წარმატებულად, 420 გაჩერების დაფაზე მეტი გვაქვს ქალაქში განლაგებული. Ნუ შეიძლება რას პრობლემები იყოს ვთქვათ განლაგებასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ მოსახლეობას ვიმართოთ, რომ თუ რაიმე მათ ვთქვათ არ არის ისეთ, როგორც მათ მეაშიან მოვართო წერილები და ბევრი მოვართავს წერილები, თუ მათ არიან ჩვენ შევცვლით, თუ არა დავტოვებ გაჩერებას, ამასთანავე 20 უთანამედროვე ტიპესი კინს და მილის გაჩერება მოაწყოთ ჩვენ ქალაქში და მოაწყოთ აგრეთვე 20-მდე აგურის ტიპის გაჩერებები ქალაქის ახალშემოერთებულ ტერიტორიებზე. ესე რომ 2012 წელს საკმაოდ წარმატებულად ჩვენ გამოხორციელებთ გაჩერებების დადგმა ქალაქში. გვაქვს 420 გაჩერების დადგმა, 20 აგურის ტიპის გაჩერება გვაქვს და 20 თანამედროვე მილისა და კინის კონსტრუქციის
მოსასწრები გვაქვს დამონტაჟებული. გაჩერება, გაჩერებაზე ავტობუსების გაჩერების საკითხი, თქვენ ისიც რომ ყველა ავტობუსში ჩვენში მოთავსებული სპეციალური ლაგები და იმ შემთხვევაში თუ თქვა გაჩერებაზე არ იცის მგზავრი, ამ შემთხვევაში მძღოლს შეუძლია თქვა დააგრძელოს მოძრაობა თუ მოთხოვნა არ იქნა გაჩერების. ამიტომ ასე რომ ერთი რამ უნდა ვიცოდეთ, რომ გაჩერების დაფის არსებობა მთელ მსოფლიოში ესე არის და ჩვენ რაღაც ახალს ვერ გამოვიმოთ, იმას ანიშნავს, რომ აუცილებელია გაჩერდეს ავტობუსი. რა თქმა უნდა, პრეტენზიები არის საბატონო ეტაპზე, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ მოსახლეობა ამას გაგებით მოედი. ეს არის საჩურების წიგნი, ეს წიგნი მომეწოდა ქალბატონმა ნონა კეგნაძემ. ძირითადად საყვადურებს შემოდის დაგვიანებასთან დაკავშირებით, ოც ავტობუსები იგვიანებენ, გაჩერებასთან დაკავშირებით. მოქალაქები ითხოვენ, რომ ახლოს დაამონტაჟონ გაჩერებები, მაგალითად მოქალაქემ დარეკა საყვადური, რომ ძალიან უკმაყოფილოა აღმაშენებელზე არსებული გაჩერებებით შორი მანძილების გამო. ასევე მოქალაქეები საყვადურობენ იმასთან დაკავშირებით, რომ ზოგიერთი მძღოლი მათ სიტყვებს შორ სიტყვას აყენებს. ეს მონიტორი, რითაც სადაც შანსი აქვს უბრალოდ ყველა მარშრუტი, რაც მოძრაობს ქალაქში, თირკადეთ ამთე ხელმძღვანელო, აქ უფრო კარგად ჩანს არსებულ ქალაქში სიტუაციები, რა სად არის საწოლი მაგალითად, აქ უფრო კარგად ჩანს და აქედან ხელმძღვანელობს. ყველა საზოგადოებრივ ადგილებში უნდა იყოს კომფორტული და მოსახერხებელი პანდუსები, ეგრეთ წოდებული, რაც ხშირ შემთხვევაში შეუძლებელია დამონტაჟდეს ძველი ნაგებობების მიდამოებში და მისადგომებში. იმიტომ რომ აი თუნდაც ჩვენი მუზეუმი, რომელიც 1956 წელს არის აშენებული, მისი ფასადის კიბე არ არის გათვლილი ასეთ პანდუსებზე. არქიტექტორების დახმარებით გავაკეთებ გათვლები, გაიზომა ეს ყველაფერი და შეუძლებელია აქ პანდუსის გაკეთება. ხუმრობით რომ ვთქვათ, ოღონდაც გამოჩნდეს შეზღუდულნარიანი დამთვალიერებელი ვიზიტორი და დაინტერესებული პირი და ჩვენ იმას ჩვენი დაცვის და ჩვენი სამსახურის ყველა თანამშრომელი მამაკაცის საშუალებით არანაირი პრობლემა არ ექნება. ასე გათვალისწინებულია აი პროშაკოს გადიდება. აი ეს გამოვა დაახლოებით 100. ნუ ფართო სივრცე მეტი იქნება. ხო? ანდოს აი რომელ ჩამოვას არანაირი პრობლემა არ ახალ პროექტში. აი ეს ნაწილი ფართოვდება. ეს კარები იქნება როგორც სპეციალურად მართვის ჩვეულებრივი განსხვავება ეს კარები თავშორო